მონოპოლია, ერთპიროვნული ლიდერი, დიქტატურა. სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ყოველივე ეს? რადგან უკვე თითქმის 10 წელია ესეთი სიტუაცია არის დღევანდელ ბაზარზე. კერძოდ კი კომპიუტერული პროცესორების წარმოებაში. გიგანტებში გიგანტი ფირმა ინტელი უკვე თითქმის 10 წელია ერთპიროვნული ლიდერი არის მსოფლიო ბაზარზე პროცესების წარმოებაში. და იგი მსოფლიო ბაზარს თავის ჭკუაზე მართავს, რაც გამოიხატება ფასებში, ტექნოლოგიურ ზრდაში და ასე შემდეგ. ნუ თუ მოხდება ოდესღაც გარდამტეხი დღე, როცა აი ამ ყველაფერს დაედება ბოლო. როდის იქნება ჯანსაღი კონკურენცია ჩვენ ბაზარზე და ვინ შეძლებს ამას? რა თქმა უნდა AMD, იმიტომ რომ ინტელის ერთადერთი კონკურენტი დღევანდელ ბაზარზე სწორედაც რომ AMD გახლავთ. კომპანია AMD-მ რამოდენიმე დღის წინ წარმოადგინა თავისი ახალი თაობის პროცესორები კოდური სახელით Zen, ანუ Ryzen. შეიძლება ეს არაფერ შუაში არ იყოს, მაგრამ თუ სიტყვა Ryze გადავთარგმნით ინგლისურიდან, ეს ნიშნავს ადგომას, გაღვიძებას, წამოდგომას. ნუ თუ ამით AMD-ს იმის თქმა უნდა, რომ ის აპირებს წამოდგომას, ის აპირებს გაღვიძებას და აპირებს, რომ გარდატეხა შეიტანოს დღევანდელ ბაზარზე. გამოუშვას ნამდვილი კონკურენტუნარიანი პროცესორები. მოდი ეს ყველაფერი განვიხილოთ დღევანდელ ვიდეოში. მე გეტყვით და მოგიყვებით იმაზე, თუ რა ილაპარაკა AMD-მ, თუ რა თაობის პროცესორები წარმოადგინა და თუ რას შეიძლება ველოდოთ ჩვენ ამ ყველაფრისგან. მოკლედ, ვისაც ეს ყველაფერი გაინტერესებთ, მოიმარჯვეთ ჩაი, ყავა, რაც გევასებათ და ჩაუჯდეთ ამ ყველაფერს უყუროთ ბოლომდე, რათა არაფერი გამოთქვათ. წავიდა, დავიწყოთ. Let's go. წელი. AMD უშვებს მსოფლიოში პირველ ჩიპს სიხშირით 1000 გიგაჰერცი, სახელად AMD Athlon Thunderbird. 2003 წელი, სექტემბერი. AMD უშვებს მსოფლიოში პირველ 64-ბიტიან პროცესორს, სახელად Athlon 64 FX51 და Athlon 64 3200+. 2003-2006 წლები. AMD-ს პროცესორები Phenom 2, Athlon 2-ები აშკარად ჯობნიან თავიანთ კონკურენტებს Intel-ის მხრიდან წარმადობაში. 2008 წელი. AMD უშვებს გრაფიკულ ბარათებს HD4850 და HD4860, რომლებმაც პირველად მიაღწიეს მსოფლიოში 1 ტერაფლოპ გამოთვლით სიმძლავრეს. 2009 წელი. პირველად მსოფლიოში AMD უშვებს ლეგენდარულ ჩიპს ბარათებს სახელად HD4850 და 4860, რომლებსაც პირველად მსოფლიოში ჰქონდა DirectX 11-ის მხარდაჭერა და რამოდენიმე წლით მოიტოვეს თავიანთი კონკურენტი Nvidia უკან. 2012-2013 წლები. AMD უშვებს ლეგენდარულ ჩიპებს სახელად Hawaii და Tahiti-ის კუნძულები. Tahiti იგივე 79 სერია, 79-50, 79-70, 19-280X, Hawaii 280, 280X. ჩიპები, რომლების რებრენდინგიც ბევრჯერ მოხდა, ჩიპები და ვიდეობარათები, რომლებმაც საკმაოდ ძალიან დიდი კონკურენცია გაუწიეს Nvidia-ს, თავიანთ ნომერ პირველ კონკურენტს, და ბარათები, რომლებიც დღემდე აქტუალურები არიან, ბარათები, რომლებმაც დღემდე არ დაკარგეს წარმადობა და ბარათები, რომლებმაც გაუძლეს 1000-გვარ მაინინგს და ცრუ ინფორმაციას მათ შესახებ. 2012-2013 წლები. AMD გულმოდგინედ მუშაობს და ქმნის უნიკალურ პროგრამულ ენა მანტლს და ვულკან აპის. მანტლის დამსახურებით AMD მსოფლიოს აჩვენა, რომ DirectX 11 უკვე საკმაოდ მოძველებულია და ვულკან აპი შესაძლებლობას მისცემს დეველოპერებს, რათა შექმნან ბევრად უფრო გრაფიკულად რთული თამაშები, მოხდეს მთლიან კომპიუტერულ დეტალებში კომუნიკაცია უფრო სწრაფად და ძალიან ბევრი RAM. ამიტომაც დღეს უკვე მასიურად DirectX 12-ზე იწერება თამაშები და DirectX 11 ჩანაცვლდა. ეს ყველაფერი AMD-ს მანტლის დამსახურება არის. 2016 წელი, დეკემბერი. AMD-მ წარმოადგინა თავისი ახალი თაობის პროცესორები სახელად Ryzen, რასაც სწორედ ჩვენ ახლა განვიხილავთ და ვისაუბრებთ. მაგრამ არ შემიძლია არ თქვა ის, რომ AMD-ს წინააღმდეგ აგორებული იქნა და იყო ძალიან დიდი შავი პიარი. მომხმარებლების ძალიან დიდ უმრავლესობაში გავრცელებული იყო სხვადასხვა ჭორები და მოსაზრებები AMD-ს წინააღმდეგ.
ну элементарული ის რომ AMD ცხელია, AMD-ის პროცესორები არ ვარგა, AMD-ის ვიდეო დაფებს არ უარგათ დრაივერები, AMD-ის ვიდეო დაფები თუ ვერ ითამაშებთ ნორმალურად თამაშებს და ასე შემდეგ. დამიჯერეთ, ესეთი ჭორები და მოსაზრებები გავრცელებული არის დღემდე. დღემდე ხალხს ჯერათ რომ AMD-ის პროცესორებს 8 ბირთვიან FX-ებს ჯობია აისამები. დღემდე ხალხს ჯერათ რომ AMD-ის ვიდეო დაფებზე არ ვარგა დრაივერები და თუ თქვენ კომპიუტერში ჩააყენეთ AMD-ის წამდაუწუნი დრაივერებს უნდა ეჩალიჩოთ და რაღაცები უნდა იწვალოთ. განსაკუთრებით ტექნოლოგიურად ისეთ ჩამორჩენილ ქვეყანაში როგორც არის საქართველო, სადაც ხალხის უმრავლესობას არ გააჩნია საკუთარი აზრი და ხალხში გავრცელებული ეს მოსაზრებები დაფუძნებული და დამკვიდრებულია ძირითადად ჭორებზე, გაგონილ უაზრობაზე. ჩვენ კარგად მოგვეხსენებათ, რომ საქართველოში ძირითადად უმრავლესობას არ უყვარს და არ აინტერესებს კომპიუტერული ტექნიკა და კომპიუტერული ტექნოლოგიები. ამიტომ ესეთ ქვეყნებში, როგორც არის საქართველო, კინდა რუსეთი ავიღოთ, არსებობს ესეთი მოსაზრებები, რაც რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს. რაც მე ჩამოვთვალე AMD-ის მიღწევები, არ გეგონოთ რომ სულ ეს არის, AMD-ის ძალიან მეური მიღწევები აქვს და განსაკუთრებით გეიმინგში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის განვითარებაში. ამიტომ ეს უბრალოდ ისე თქვი, არ შემიძლია რომ არ მეთქვა, ეხლა აღარ დაღლით უაზრო ლაპარაკით, მოდი გადავიდეთ და განვიხილოთ თუ რა არის ეს ჩვენი ახალი AMD-ის პროცესორები, რისი იმედის მომცემია და რა შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს. მოკლედ მოდი განვიხილოთ ეს წარმოდგენილი პროცესორები, რაც შეიძლება მალე. როგორც ხედავთ, წარმოდგენილი არის სულ 4 ვარიანტი, 4 პროცესორი, აქედან 2 უფრო ტოპ მოდელი გამოდის იანვარში 2017 წელს, ხოლო შედარებით ბიუჯეტური მოდელები გამოდის მარტში. დავიწყოთ ყველაზე ბიუჯეტურიდან. ეს არის SR3. აქ გვაქვს ჩვენ 10 მეგაბიტი ქეში, 2 L2, ხოლო 8 L3-ზე, 4 ბირთვი, 8 ნაკადი. არ გვიწერია თუ რა ექნება სიხშირე ჯერ პროცესორს და სულ რაღაც 150 ლარად ხალხო, როდესაც ეს კონკურენტი იქნება i7-ის, Skylake-ის 6700 კას კონკურენტი იქნება წარმადობით, იქნება სადღაც მისი მსგავსი, ანუ უფრო ძლიერი და არის ნახევარფასად, როგორც მოგეხსენებათ, ანუ i7-ები ეს 6700 კა აღირს საშუალოდ 330-დან $350. და ეს 4 ბირთვიანი i7-ების უცვლელი ფასი უნდა დამთავრდეს და ესეთი ეპოქა, რასაც ინტელი აწყობა, იმიტომ რომ ვინც არისით ახლა მოკლედ გეტყვით, Sandy Bridge-ის შემდეგ არაფერი ისეთი არ შეცვლილა წარმადობაში. ანუ Sandy Bridge არის i7 2600K, მის მერე გამოვიდა 37-60K, 47-70K, 47-80K და რამდენმა თაობამ გაიარა უკვე ჩვენ ხელში, მაგრამ როგორც ხედავთ, წარმადობაში დიდი არაფერი არ ხდება. ოდნავ ემატება თაობიდან თაობამდე 3-5% წარმადობა, ისიც უკვე სიხშირის გაზრდის ხარჯზე და ასე შემდეგ. არქიტექტურულად რაიმე ისეთი დიდი ცვლილება არ მომხდარა და ფასი სამწუხაროდ არ იცვლება. რაც გვიდა 2600K თავის დროზე $350, ისე აწყვებიან იმ ბიუჯეტს ინტელი, მაგრამ როგორც ხედავთ, აქ AMD-მ უკვე მოგცა იგივე ძალის პროცესორი, როგორც იქნება Skylake-ის 6700K, სულ რაღაც $150-ად ხალხო. შემდეგი პროცესორი არის RS5, სადაც გვაქვს ჩვენ 15 მეგაბიტი ქეში, 6 ბირთვი, 12 ნაკადი და ეს პროცესორი ჩემი აზრით წარმადობით იქნება სადღაც 58-20K და 6800K დონის, ანუ ისიც იგივე მონაცემებზე არის ის პროცესორებიც. მაგრამ ფასი აქაც როგორც ხედავთ, ბევრად ნაკლებია, იმიტომ რომ 58-20K და 6800K სადღაც $400 ფარგლებში იყიდება, სადღაც ნუ ესე $370-დან $400-მდე. და ყველაზე საინტერესო პროცესორები, რომელიც უკვე იანვარში გამოდის, ეს არის მთელი 20 მეგაბიტი ქეშით, ანუ თითქმის იდენტური პროცესორები ეს ორივე, უბრალოდ აქ არის განსხვავება სიხშირეში, მაგრამ ფასში კაი დიდი განსხვავება და ამასაც ავხსნით ჩემი აზრით თუ რატოა ესე. ესე განვიხილოთ RS7. ესე იგი RS7-ს როგორც ხედავთ, აქვს 20 მეგაბიტი ქეში, 8 ბირთვი, 16 ნაკადი, სიხშირე იქნება 3 გიგაჰერცი, ხოლო turbo boost-ით ავა 3.2 გიგაჰერცამდე. და ეღირება სულ რაღაც $350. ესე იგი, ეს პროცესორი თავისი მონაცემებით არის კონკურენტი Intel-ის 6900K-ს კონკურენტია. მოკლედ 6900K-ს აღირს $1000-$1100,
მაგრამ ნუ აქ ჩემი აზრით აი ამ IAPIAN ბიუჯეტიან ბიუჯეტურ პროცესორში სიხშირეების მომატება, ანუ რაზგონის პოტენციალი არ გვექნება ჩემი აზრით და იმიტომ ღირს ესეთი IAPI, მაგრამ აქ ჩვენ გვაქვს უკვე პრემიუმ ტოპ პროცესორი, რომელიც ფაქტიურად იგივე მონაცემებზე არის, 8 ბირთვი 16 ნაკადი, 3.5 გიგაჰერცი ექნება turbo boost-ით, მაგრამ რა თქმა უნდა AMD აქ დაუშვებს რაზგონს და ჩვენ გვექნება რაზგონის პოტენციალი. როგორც ხედავთ, ეს პროცესორი არის პირდაპირი კონკურენტი, რაზეც პრეს-კონფერენციაზეც ილაპარაკეს და შეადარეს ზუსტად ეს პროცესორი 6900K-ს. რომლის ფასიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხალხო, არის 1000-დან 1100 დოლარამდე. ნუ 1000 დოლარად მე არც მინახია, Amazon-ზე შეგიძლიათ დაგუგლოთ 7900, ანუ 6900K და Intel-ს აქვს კიდევ ერთი ტოპი, ეს არის 7950X, რომელიც 1600 და 1700 დოლარები ღირს, ნუ იქ არის 10 ბირთვი 20 ნაკადი. მაგრამ როგორც ხედავთ, AMD-მ რაც წარმოადგინა ეს პროცესორები ფასის მიხედვით და თავისი მონაცემების მიხედვით არის ძალიან მაგარი და ეს პროცესორები აშკარად შეცვლის სამყაროს, იმიტომ რომ ეხა Intel-ს ანუ Intel-მა უნდა გამოუშვას Kaby Lake-ის პროცესორები, რაც აშკარად ძლიერი არ იქნება. Kaby Lake-ის პროცესორებს არაფერი არ აქვს ისეთი და თუ AMD-მ გაამართლა ეს ყველაფერი, უკვე AMD-სთან ბრძოლა მოუწევს Intel-ს ახალი თაობით, უნდა გამოუშვას ახალი თაობა და ფასების ამბავი უნდა დაარეგულიროს აშკარად. 4 ბირთვიანი i7-ების ბატონობა უკვე მოკვდა ხალხო, იმიტომ რომ აი AMD-მ გამოუშვა ესეთი ძალიან მაგარი პროცესორი, რაც მარტში გამოვა, რეალურ ტესტებს ვნახავთ. ახლა კი მოდი გადავიდეთ უკვე პრეს-კონფერენციაზე, ანუ რა ილაპარაკეს და იმასაც მოგიყვებით ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლე და გასაგებ ენაზე რომ აგიხსნათ, ესე იგი დავიწყოთ ტექნოლოგია სენსი მითი. ესე იგი, როგორც პრეს-კონფერენციაზე განაცხადეს და ისაუბრეს, ჩვენი ახალი AMD-ის პროცესორები აღჭურვილი იქნება ძალიან ბევრი სენსორით. და ზუსტად აი ამ ტექნოლოგიის წყალობით პროცესორის რაზგონი, ანუ სიხშირეების გაზდა, მოხდება მაქსიმალურად ეფექტურად. თვითონ პროცესორი ამ სენსორების წყალობით გაუწერს ყველაზე საჭირო და მაქსიმალურად ეფექტურ ვოლტაჟს და რაზგონებს მაქსიმალურად ეფექტურ სიხშირეზე და ასე შემდეგ, რაც გაადვილებს რა თქმა უნდა რაზგონს და აღარ იქნება ამდენი წვალება საჭირო. ასევე მინდა გითხრათ, რომ ენერგოეფექტურობა აქვს ძალიან კარგი ამ ახალ პროცესორებს, სადღაც 90 ვატი აქვს ენერგომოხმარება და ასევე კიდევ ახალი ტექნოლოგიის წყალობით და ამ სენსორების წყალობით არის ესეთი ახალი ფიჩა, ანუ პროცესორი თვითონ აი ამ სენსორების წყალობით აღიქვავს თუ როგორი კულერი გვიყენია ჩვენ და როგორი გაგრილება გვაქვს სისტემაში და აქედან გამომდინარე თვითონ გადაწყვეტს თუ რამხელა სიხშირემდე ანუ რამხელაზე გაზარდოს სიხშირე და რამხელაზე დაგვირაზგონოს პროცესორი. ესე იგი, თუ ჩვენ გვიყენია რაღაცა ბანზე ან ჩვეულებრივი კულერი, არ მისცემს პროცესორს საშუალებას რომ დაარაზგონდეს ანუ გაზარდოს სიხშირეები, ხოლო თუ გვიყენია კარგი წყლის გაგრილება და ანუ სიგრილე არის და მთელი ამბავი, დავარაზგუნებთ მაქსიმალურად აი ამ ტექნოლოგიის წყალობით, რაც ჩემი აზრით არის ძალიან კარგი, განსაკუთრებით გამოუცდელ მომხმარებელს დაეხმარება რაზგონში და ანუ მოკლედ აი ეს ტექნოლოგია არის ერთ-ერთი, რაც წარმოადგინეს, რომელსაც ჰქვია სენსი მი. როგორც უკვე ვთქვი, ახალი AMD-ს პროცესორი შეადარეს Intel-ის 6900K-ს. აქ როგორც ხედავთ ეკრანზე მიდის რენდერი, პირველი ტესტი არის რენდერში. მარცხენა მხარეს ჩვენგან არის AMD, ხოლო მარჯვენა მხარეს Intel-ის 6900K. კიდევ ერთი რაღაც თქვენს და ამასაც გეტყვით, რომ ჩვენი AMD არის ესე იგი 3500 Hz-ზე სტოკ სიხშირეზე, ხოლო Intel-ი turbo boost-ით არის 3700 Hz-ზე. და როგორც ხედავთ, რენდერს ორივე პროცესორი ერთნაირად უმკლავდება, ანუ AMD-მ შეძლო და გაუწია წინააღმდეგობა Intel-ის 6900K-ს უფრო დაბალ სიხშირეზე. ნომერ მეორე ტესტი არის ვიდეოს დეკოდირება, რომელიც ახლა ჩანს თქვენ ეკრანებზე. აქ გახსენილი აქვს task manager-ი, სადაც ნაჩვენები არის თუ ორივე პროცესორზე როგორი ტვირთება 8-ვე ბირთვი და 16-ვე ნაკადი. როგორც თქვენს ეს არის ძალიან რთული ტესტი და ჩანს კიდევაც, რომ ორივე პროცესორი გაწურული არის ესე ჩვენ ენაზე რო ვთქვათ ბოლომდე. და როგორც ხედავთ, AMD-ს პროცესორმა დაამთავრა ტესტი 54 წამში, ხოლო Intel-ის პროცესორმა დაამთავრა ტესტი 59 წამში. აქაც AMD-ს ახალმა პროცესორმა მოუგო 6900K-ს.
ამ ტესტში გვაჩვენებენ პროცესორის წარმადობას VR-ში, ანუ ვირტუალურ რეალობაში. აქ რაღაცას აწყობენ VR-ის საშუალებით კომპიუტერს, მოკლედ გვაჩვენებენ პროცესორის წარმადობას ვირტუალურ რეალობაში, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს, თუ ყველა დიდი კომპანია როგორ ცდილობს მაქსიმალურად დახვეწოს გეიმინგის VR მხარე, ანუ ვირტუალურ რეალობის გეიმინგი. Ну, моклет ეს VR-ის ტესტი არის, მეტი ისეთი არაფერი გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგ ტესტში გვაჩვენეს Battlefield 1-ის gameplay 4K-ში 60 FPS-ით. მარჯვენა მხარეს არის AMD-ს ახალი პროცესორი, ხოლო მარცხენა მხარეს Intel-ის პროცესორი. ორივე სისტემაში დგას 2 ცალი Titan X-ი. მაგრამ მე მაინც ვერ მივხვდი რა შუაში არის აქ პროცესორის გატესტვა. პროცესორი ეგრე არ იტესტება, ნუ გვატყუებ ხალხო, AMD ნუ გვატყუებ, იმიტომ რომ ეს 60 FPS-ი 4K-ზე თუ გვაქვს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ვიდეო დაფის დამსახურება, პროცესორი აქ არაფერ შუაში არ არის. ნუ ეხლა ესე ძლიერი პროცესორი რო 2 Titan X-ს გაწურავს, ეს ყველა ისედაც ვიცით. მოკლედ ეს ძალიან უაზრო ტესტი იყო, რაც ვერ მივხვდი საერთოდ ვისატყუებდნენ თუ რა უნდა და თამით რო ეთქვათ. ჩვენი შემდეგი ტესტი არის 3D მოდელირება, ანუ 3D მოდელების შექმნა. აქ ჩვენ ეკრანებზე ნაჩვენები არის თუ როგორ აკეთებენ 3D მოდელს პროგრამის საშუალებით და როგორც თქვენს აქ კეთდება 3D მოდელი, რომელიც შედგება 25 მილიონი პოლიგონისგან. დამიჯერეთ, ეს ძალიან ბევრი არის და ესეთი მოდელირების გაკეთება შეუძლია მხოლოდ ძალიან ძლიერ პროცესორს. აქ აჩვენებენ თუ როგორ ქმნიან მოდელს, ხოლო შემდეგ აჩვენებენ უკვე ხორცშესხმულ ვარიანტს, ანუ ვინც არიცით, როდესაც კეთდება 3D მოდელები, ჯერ უნდა გაკეთდეს პოლიგონები, ხოლო შემდეგ ხორცის შესხმა ხდება. Ну, რა თქმა უნდა, ესეც გამოხატავს და აჩვენებს თუ რა ძლიერი პროცესორი არის, რადგან 25 მილიონ პოლიგონს უმკლავდება. შემდეგ ტესტში გვიჩვენებენ სტრიმინგს. სტრიმი სრულდება ძალიან რთული ვიდეოს ენკოდინგით, ამიტომ გამოყენებული არის სამი სისტემა: 6900K 8 ბირთვით და 16 ნაკადით, AMD-ს ახალი პროცესორი, ისიც 8 ბირთვით და 16 ნაკადით და 6800K, ეს უკვე 6 ბირთვით და 12 ნაკადით. აქ ნაჩვენებია თუ 6 ბირთვიან პროცესორს უკვე როგორ უჭირს ეს რენდერი და ვერ აკეთებს, ჭედავს ნამდვილად, ანუ იქ გაშვებული რენდერი, ხოლო 6900K და AMD-ს ახალი პროცესორი უმკლავდება რენდერს ძალიან კარგად, ენკოდინგს უფრო სწორედ და სტრიმი მიდის ხარისხიანად და კარგად. პრესკონფერენციის ბოლოს გვაჩვენეს Star Wars Battlefront-ის gameplay, რომელიც სრულდებოდა 4K 60 FPS-ში. სისტემაში იდგა ჩვენი AMD-ს ახალი CPU, პროცესორი და ახალი AMD-ს ვიდეო ბარათი Vega-ს არქიტექტურაზე, რომელიც ჯერ არ გამოსულა. არაფერი არ უთქვათ ვიდეო ბარათზე, მაგრამ როგორც ხედავთ, ვიდეო ბარათს მიჰქონდა თამაში 60 FPS-ი 4K. ესე იგი, ვიდეო ბარათი იქნება ძლიერი და მალე ალბათ ახალი პრესკონფერენცია იქნება, სადაც მაგასაც წარმოადგენენ. მოკლედ ხალხო, ამით უკვე გემშვიდობებით. იმედია, ეს ვიდეო იყო თქვენთვის საინტერესო და არ დაგღალეთ ჩემი ბლუყუნით და ლაპარაკით. მოკლედ, კარგად იყავით და მომავალ ვიდეოებამდე. იმედია, ჩემ არხზე ბევრი ხართ, ვისაც ეს ყველაფერი აინტერესებს და ჩემს არსებობას YouTube-ზეც აქვს რაიმე აზრი. აბა, კარგად იყავით და მომავალ შეხვედრამდე.